მიმდინარე წლის 11 თვის მდგომარეობით საქართველოს ექსპორტის თვალსაზრისით ბოლო 10 წლის რეკორდულ მაჩვენებელზეა. Იანვარ-ნოემბერში საქართველოში საქონლის საგარეობ სავაჭრო ბრუნვამ 17 მილიარდ დოლარს გადააჭარბა, რაც 22.2%-ით მეტია გასული წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით. Აქედან ქვეყანამ ექსპორტზე 5 მილიარდი დოლარზე მეტი ღირებულების საქონელი გაიტანა, რაც გასულ წელთან შედარებით 31.8%-ით მეტია. Ამ პერიოდში 10 უმსხვილესი საექსპორტო პარტნიორი ქვეყნის წილმა საქართველოს მთლიან ექსპორტში 78.9% შეადგინა. უმსხვილესი საექსპორტო ქვეყნების სამეულში შედიან ჩინეთი, რუსეთი და აზერბაიჯანი. რაც შეეხება ძირითად საექსპორტო საქონელს, ტოპად საქონლიდან ყველაზე დიდი ზრდა ელექტროენერგიის და აზოტოვანი სასუქების ექსპორტში დაფიქსირდა. სპირტიანი სასმელების, მინერალური და მტკნარი წყლების და თხილის შემთხვევაში კი ექსპორტი შემცირებულია. Რაც აკეთებს ბიზნესი ბაზრების დივერსიფიცირებისთვის, რა კეთდება რუსეთზე დამოკიდებულების შესამცირებლად და რა ბარიერებს აწყდებიან ძირითადად ექსპორტიორები. თემაზე საუბარს გიორგი გუდაბანიძესთან, ექსპორტის განვითარების ასოციაციის ხელმძღვანელთან განვაგრძობთ. მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა, რომ გსტუმრობთ სტუდიაში. Ძირითადად, რასაც ჩვენ ვუყურებთ სტატისტიკას, მაინც ასე ვთქვათ, საქართველოსთვის ჩინეთის შემდეგ რიგით მეორე უმსხვილესი სავაჭრო პარტნიორი არის ისევ მეზობელი სახელმწიფო რუსეთს გულისხმობ. Სულ მიდის ხოლმე საუბარი იმაზე ინტენსიურად, რომ აი უნდა მოხდეს ბაზრების დივერსიფიცირება, შევამციროთ დამოკიდებულება რუსეთს, იმიტომ რომ მაინც არასანდო პარტნიორია და გარკვეული რისკების მატარებელია მათთან ეკონომიკური კავშირი. Აი ამ ბოლო წლების განმავლობაში რა აჩვენა თუნდაც რუსეთ-უკრაინის ომმა ბიზნეს, რამდენად ასე ვთქვათ გადადგეს კონკრეტული ნაბიჯები, რომ რუსეთი ჩაენაცვლები და სხვა ბაზრებით და თუ გარკვეულ ბარიერებთან არის დაკავშირებული სხვა ბაზრებზე გასვლა, განსაკუთრებით ევროკავშირის ბაზრებს გულისხმობ. კიდევ ერთხელ მოგესალმებით, მივესალმებით მაყურებელს, მადლობა მოწვევისთვის პირველ რიგში. სწორს ბრძანეთ, რუსეთი ნამდვილად არის სახელმწიფო, რომელისგანაც დიდი ეკონომიკური საფრთხეები მოდის თუ არ გავითვალისწინებთ, რა თქმა უნდა, პოლიტიკურ საფრთხეებს და ზოგადად რუსეთის, როგორც იმპერიალისტი დამპყრობელი ქვეყნის ხასიათს. რაც შეეხება უშუალოდ ჩვენს ეკონომიკურ დამოკიდებულებას, რეალობა არის ის, რომ ჩვენ წლიდან წლამდე უფრო და უფრო შეიძლება არა დიდი ტემპებით, როგორც ეს ადრე ხდებოდა, თუმცა უფრო და უფრო დამოკიდებული ხდებით რუსეთზე, რასაც გვაჩვენებს როგორც ექსპორტის, ასევე იმპორტის ზრდა და ასე ვთქვათ, უფრო ვეჯაჭვებით ამ რეგიონს და ბაზარს. Რა ხდის მიმზიდველს რუსეთის ბაზარს, აქ ცალსახად ბევრი სიმარტივე აქვს რუსეთის ბაზარს, რომელიც ასე ვთქვათ მიმზიდველია ჩვენი ექსპორტიორებისთვის. ეს არის საკომუნიკაციო ბარიერის ფაქტიურად არარსებობა, გულისხმობ ამ შემთხვევაში სამეთყოლო რუსულ ენას, ლოჯისტიკური სიმარტივე, ძალიან მარტივია საქართველოსთან რუსეთში თურქის ტრანსპორტირება. Ის გადახდის პირობები, რომელსაც რუსი იმპორტიორების თავაზობენ ქართულ ექსპორტიორებს, მაგალითად, ეს არის წინასწარი გადახდის პრინციპი და მოიხსენება ჩვენ საქართველოში ბევრი ბიზნესი, რომელსაც ექსპორტზე არის ორიენტირებული სამუშაო კაპიტალის ნაკლებობას განიცდის, შესაბამისად წინასწარი გადახდის პრინციპი მათთვის ძალიან მომგებიანი და მიუზიდველია. და ბევრი სხვა კიდევ ასე ვთქვათ, ეს მარტივი ასპექტები, რომელიც რუსეთის ბაზარს ახასიათებს, მაგრამ ჩვენ გვაუწყდება ყველაზე მთავარი ის საფრთხე, რომელიც რეალურად, როგორც პოლიტიკურად, ასევე ეკონომიკურად რუსეთის ბაზრიდან მოდის. Გამომდინარე არასტაბილურობიდან, გამომდინარე იქიდან, რომ ეს ქვეყანა არის დამპყრობელი, აქვს ჩვენი ქვეყნის 20% ოკუპირებული, შესაბამისად ჩვენ არავით თუ გსურს გრძელვადიანი სწორი ბიზნეს გადაწყვეტილებების მიღება, რომელიც კონკრეტულ ეკონომიკურ დოვლადს მოუტანს ჩვენს ქვეყანას და ჩვენ ვიქნებით განვითარებული სახელმწიფო და როგორც ევროკავშირის, ასევე სხვა განვითარებული, ასე ვთქვათ, მსოფლიოს რეგიონების წევრი ერთ-ერთი სახელმწიფო, ჩვენ აუცილებლად უნდა გადავდგათ სწრაფი მყისიერი ნაბიჯები იმისათვის, რომ ჩავეხსნათ რუსეთის ბაზარს და გადავანაწილოთ ამ პროცესში სახელმწიფოს როლი რა უნდა იყოს? Აი, მაგალითად, ევროკავშირის საქართველოს ბიზნეს საბჭოს აქვს ინიციატივა, რომ საგადასახადო შეღავათები გაუკეთოს სახელმწიფომ, აი, კომპანიებს, რომლებიც აი ექსპორტის თვალსაზრისით იქნებიან ძირითადად ორიენტირებული ევროკავშირის ბაზარზე. Აი, აქ სახელმწიფოს როლი რა შეიძლება იყოს? ან თუნდაც ის სახელმწიფო პროგრამები, რომელსაც ახორციელებს დღეს სახელმწიფო და მილიონობით ლარი იხარჯება ამ მიმართულებით. ხომ არ უნდა გახდეს უფრო მიზნობრივი და კონკრეტულად იქ დავეხმაროთ ბიზნესებს, აი თუნდაც ჩაეხსნან მაგალითად რუსეთის ბაზარს და ის ბარიერები მარტივად დაძლიონ, რაც ევროპის ბაზარზე შესვლასთან არის დაკავშირებული. კი ბატონო, მოგახსენებ, სახელმწიფოს როლს ვხედავ რამდენიმე მიმართულებით. პირველი ეს არის სახელმწიფო უნდა ეცადოს, რაც შეიძლება მეტი თავისუფალი ვაჭრობის ხელშეკრულება დაუდოს მაგიდაზე ჩვენს ექსპორტიორებს. ეს არ არის საკმარისი მხოლოდ ევროკავშირი, ჩვენ ორიენტირებული უნდა ვიყოთ სხვა განვითარებულ მსოფლიოზე, სყიდველუნარიან ეკონომიკის ფონე ქვეყნებზე, სადაც ჩვენ მიერ წარმოებული პროდუქციისა და მომსახურების მიწოდება მოხდება. 20-30 წლის გეგმას გავეცანი მთავრობის მიერ წარმოქმნილ სრომლშიც და დასახელებული იყო სხვათა შორის საკმაოდ პრიორიტეტული ბაზრები, ისრაელი, ინდოეთი, ამერიკის შეერთებული შტატები, თავისუფალი საელჩო შეთანხმებები გაფორმდა. კი ბატონო, ეს არ არის მესმის მარტივი პროცესი, თუმცა ეს პროცესი აუცილებლად უნდა დაჩქარდეს. ერთ ასპექტს გამოყოფთ 20-30 წელს გეგმასთან დაკავშირებით, დასახელებული იყო მხოლოდ გაერთიანებული არაბ ემირატები და არ ვფიქრობ, რომ მხოლოდ ეს ერთი ქვეყანა უნდა იყოს პრიორიტეტული გალფის რეგიონის მიმართულებით, ანუ სპარსეთის ყურის ქვეყნების მიმართულებით და ვთვლი, რომ მთელი რიგ ქვეყნებთან ამ მიმართულებით, ანუ არაბულ ქვეყნებთან უნდა მოხდეს თავისუფალი ვაჭრობის ხელშეკრულებაზე მინიმუმ მოლაპარაკებების დაწყება, ვინაიდან და რადგანაც. ეს ბაზარი ჩვენთვის არის განსაკუთრებით მიმზიდველი გამომდინარე ბევრი ფაქტორიდან. Პირველი, გეოგრაფიულად ძალიან ახლოს ვართ, ადგილობრივი მოსახლეობა, მოსახლეობის მდგომარეობა საკმაოდ მაღალია, შესაბამისად ჩვენ შეგვიძლია გავხდეთ ერთ-ერთი დიდი მიმწოდებელი აღნიშნული რეგიონისთვის. რაც შეეხება საგადასახადო შეღავათებს, რომელიც შეუძლია რომ თავობამ დაუწესოს, რა თქმა უნდა, აქაც ჩვენ ყოველთვის ჩვენი ორგანიზაცია იზიარებს იმას, რომ ბიზნესი უნდა იყოს მაქსიმალურად თავისუფალი, მოქნილი და შესაბამისად მას უნდა ჰქონდეს შესაბამისი ხელშეწყობა ინსტიტუტებისგან, სამთავრობო ინსტიტუტებისგან ამ შემთხვევაში, რომ მაქსიმალურად თავისუფლად და დამატებითი ბერკეტების გარეშე შეძლოს, ასე ვთქვათ, საკუთარი საქმიანობის წარმოება. Როგორც ის ექსპორტი გათავისუფლებულია ზოგადად გადასახადებისგან და ამ ხრივ ბერკეტი ჩვენს ექსპორტიორებს არ აქვს, თუმცა საუბარია სხვა სახის გადასახადებზე, შიდა გადასახადებზე, რომელიც შესაძლებელია, რომ ძალიან ეფექტურად აისახოს ბიზნესის საქმიანობაზე, მათ ეფექტურობაზე, თუ გადაიდგმება ის ნაბიჯები და მთავრობის მიერ მოხდება, ასე ვთქვათ, იქნება საშემოსავლო გადასახადი, DGG მოგების გადასახადი თუ სხვა ნებისმიერი. ძირითადად რა ბარიერები იკვეთება, რასაც აწყდებიან ექსპორტიორი კომპანიები და მაინც არჩევენ შედარებით მარტივი პროცედურების და უფრო მიმზიდველი პირობების გამო მეზობელ სახელმწიფოში ექსპორტს. Აი, თუნდაც ევროკავშირის ბაზარზე თქვენ ახსენეთ თავისუფალი სავაჭრო შეთანხმებები იმ ქვეყნებთან, სადაც გვაქვს უკვე ევროკავშირთან, ჩინეთთან არის კიდევ რამდენიმე სახელმწიფო. Აი, ამ ბაზრებზე შესვლის დროს რა ტიპის ბარიერები ექმნებათ კომპანიებს? მოგახსენებთ, განსხვავებით რუსეთის ბაზრისგან განვითარებული მსოფლიოს ნებისმიერი ქვეყანა ორიენტირებულია ხარისხის სტანდარტებზე. Იქნება ეს სასურსათო თუ არასასურსათო პროდუქციის შემთხვევაში, ისინი მათ რა თქმა უნდა მაღალი სტანდარტები აქვთ, მოთხოვნები კონკრეტული პროდუქციის მიმართ გაცილებით მაღალია ვიდრე რუსეთის ბაზარზე, შესაბამისად ეს ერთგვარ ეგრეთ წოდებულ დაბრკოლებას წარმოადგენს ჩვენი ექსპორტიორებისთვის. Ანუ გამომდინარე იქიდან ჩვენ შეგვიძლია დავასკვნოთ, რომ ინვესტირება ხარისხის ინფრასტრუქტურის გაუმჯობესებაში ნამდვილად საჭიროა. Რაც შეეხება თქვენ ბრძანეთ წინა კითხვის დროს, რომ რა არის თუ არა ეფექტური სახელმწიფო პროგრამები და ის დახარჯული თანხები, რომელიც სახელმწიფოს მხრიდან და სხვა სამინისტროების თუ სააგენტოების მხრიდან იხარჯება ამა თუ იმ ბაზრების ასათვისებლად. Აქტივობები ნამდვილად არის, თუმცა მე ამ აქტივობებს უფრო სტრატეგიის სახეს მივცემდი, ანუ ჩამოვაყალიბებდი სტრატეგიას, რომელიც ჩვენ ასე ვთქვათ გვიკარნახებს ნაბიჯ-ნაბიჯ თავის სამოქმედო გეგმით, თუ როგორ უნდა შევიდეთ კონკრეტულ ბაზარზე, რომელ ბაზრებზე ვართ ჩვენ კონკურენტუნარიანები და რა პროდუქციის ექსპორტის მიმართულებით ვართ კონკურენტუნარიანები. Ჩვენ ვერ ვიქნებით ნამდვილად კონკურენტუნარიანები გამომდინარე ჩვენი მასშტაბებიდან და ზომიდან, ყველა პროდუქტის მიმართულებით და ყველა ბაზარზე. Ჩვენ უნდა ავირჩიოთ კონკრეტული ნიშური ბაზრები, ნიშური პროდუქცია, სადაც საქართველოს ექნება, ასე ვთქვათ, კონკურენტული უპირატესობა შეძლებს და რაც თავარია, ეს ჩვენ არ უნდა შეგვეშალოს ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი. ერთჯერადი ექსპორტი არ არის წარმატების საწინდარი. მნიშვნელოვანია კონკრეტულ განვითარებულ ბაზრებზე ჩვენ დავიმკვიდროთ ადგილი. კი ბატონო, გიორგი, ძალიან დიდი მადლობა მინდა გითხრას სტუმრობისთვის. ჩვენ დარწმუნებული ვარ, მოგვეცემა კიდევ სხვა დროს ამ თემებზე საუბრის საშუალება და დრო. ძალიან დიდი მადლობა. გიორგი გუდაბანიძე, ექსპორტის განვითარების ასოციაციის დირექტორი იყო ჩვენი სტუმარი.